საბავშვო ბაღებში დასაქმებული პირების ხელფასი 40 ლარით გაიზარდა. ეს გადაწყვეტილება საკრებულომ გუშინ გამართულ სხდომაზე მიიღო, რასაც საკრებულოს წევრებმა ერთხმად დაუჭირეს მხარი. აღნიშნული დადგენილების მიხედვით სკოლამდელ სამზრდელო დაწესებულებებში დასაქმებულთა გაზრდილი სამუშაო მოცულობის დატვირთვისა და პასუხისმგებლობიდან გამომდინარე ამ მიმართულებით სახელფასო ფონდი 140,000 ლარით გაიზარდა. გასული წლის ბოლოს გაცემული იქნა დაპირება ქალაქის მაჟორიტარი დეპუტატის ბატონ ირაკლი ხახობიას მხრიდან, რომ ქალაქის მუნიციპალიტეტთან ერთად მერი საკრებულოს ჩართულობით მოხდებოდა აუცილებლად გამოძებნა სახსრების და 2019 წლიდან მოიმატებდა ჩვენი ბაღების გაერთიანების სკოლამდელი დაწესებულებებში მომუშავე თანამშრომელთა ხელფასები. მინდა სასიხარულოდ თქვა, რომ ყველამ ერთად გავაერთიანეთ ძალები და 2019 წლის თებერვლიდან სწორედ მოხდა მატება საღვთო დაწესებულებებში ყველა მომუშავე თანამშრომლისთვის. 140,000 ლარი იქნა დამატებული საკრებულოს ხდომაზე და გამოძებნილი იმისათვის, რათა მოხდეს სწორედ აი ამ დამსაქმებული ადამიანების ხელფასების ზრდა. მართალია ეს არ გახლავთ რაღაც განსაკუთრებულად დიდი თანხა, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ მაქსიმუმი გავაკეთეთ, რათა ჩვენს თანაქალაქელებს ეგრძნოთ შედარებით უფრო გაზრდილი ხელფასით ის სიკეთე, რომელიც სიკეთეთ და მადლიერება ჩვენ შეგვიძლია გამოვხატოთ მათი შრომის მიმართ, რადგანაც ისინი ემსახურებიან ჩვენ ძვირფას მომავალთაობას, ჩვენს ბავშვებს. სკოლამდელი აღზრდა განიხილება როგორც განათლების უწყვეტი სისტემის შემადგენელ ნაწილად, ამდენად ხელისუფლების განსაკუთრებული ზრუნვის საგნად იქცა სასწავლო სამზრდელო პროცესი, რომელიც სკოლამდელ დაწესებულებაში მიმდინარეობს. მოგეხსენებათ, უკანასკნელ პერიოდში ადგილობრივი თვითმმართველობა, როგორც აღმასრულებელი ხელისუფლება, ისე წარმომადგენლობითი ორგანო განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს სასწავლო სამზრდელო პროცესის სრულყოფას სკოლამდელ დაწესებულებაში და განსაკუთრებით ერთ-ერთი მთავარი მიმართულების სკოლამდელი აღზრდის პედაგოგთა სახელფასო პოლიტიკის განსაზღვრას. ორჯერ მოემატა ხელფასი პედაგოგებს სკოლამდელი აღზრდისა და გუშინ საკრებულომ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო ამ მიმართულებით. თელს სისტემაში დასაქმებულ არამარტო პედაგოგებს, არამედ ტექნიკურ მუშაკებსაც გაეზარდათ სახელფასო განაკვეთი. ეს არ იქნება ერთჯერადი პროცესი, მომავალშიც შესაძლებლობების გათვალისწინებით აღმასრულებელი ხელისუფლება საკრებულოსთან ერთად შეეცდება გაზარდოს პედაგოგების ხელფასები და არამარტო ხელფასები. სასწავლო პროცესის სრულყოფა ნიშნავს სკოლამდელი დაწესებულებების მატერიალური სასწავლო ბაზის გამტკიცებას, სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარებას. ამ მიმართულებით გარკვეული ნაბიჯები უკვე გადაიდგა და მომავალშიც ჩვენი საბიუჯეტო შემოსავლების კვალობაზე ამ მიმართულებით სხვადასხვა სახის აქტივობები იგეგმება, რამაც საბოლოო ჯამში ჩვენ უნდა მოგვცეს სკოლამდელ დაწესებულებებში სასწავლო სამზრდელო პროცესის მაქსიმალური სრულყოფა. საკრებულომ გამოიტანა დადგენილება, თქვენ იცით, რომ აღზრდილ პედაგოგებს, ტექნიკურ მუშაკებს და ადმინისტრაციას დაახლოებით მომატებოდა 40 ლარი. ამას სკოლამდელი სამზრდელო გაერთიანება მიესალმება, იმიტომ რომ ეს დღეს არ დაწყებულა. 2013 წლიდან ირაკლი კაკულიას მეზობლის დროს სამჯერ მოიტმატა ხელფასებმა. დაუკვირდა ბატონი ირაკლი ხახუბია, ბატონი გოჩა კურდღელია, რომ გამომდინარე ჩვენი საქმიანობიდან ისინი ისევ გაზდიდნენ ამ ხელფასებს და დღეს მივიღეთ გაზდილი ხელფასები და 2013 წლიდან დღემდე დაახლოებით ხელფასმა გაიზარდა 70-80% ფარგლებში. თქვათ, გამგეს თუ 2013 წლისათვის ჰქონდა 350 ლარი, დღეს მას აქვს 570 ლარი. აღზრდილს პირველი წლის, რომელსაც ჰქონდა 240 ლარი, დღეს გახდა 460 ლარი. აღზრდილი მეორე წლის 160 ლარი ჰქონდა და გახდა 300 ლარი. მოემატა მუსიკის პედაგოგებს მზარეულის ხელფასი, რომელიც იყო 230 ლარი, დღეს უკვე 400 ლარია. აგრეთვე მნეს, რომელსაც ჰქონდა 150 ლარი, 325 ლარია. და ასე შემდგომ, ასე რომ ჩვენ სკოლამდელები ამ მატებით კმაყოფილი ვარ და იმედია, რომ ეს მატება ჩვენი სამუშაოდან გამომდინარე, რადგანაც ურთულეს სამუშაოს ვასრულებთ, ეს არის ბავშვის მოვლა, პატრონობა და სკოლისათვის მზაობა,
ხელმძღვანელობა ის იზრუნებს მომავალ წლებში და მივაღწევთ იმ X, რომლითაც სრულად ანაზღაურდება ის, რისი ღირსებიც ვარ ჩვენ სკოლამდელები. ცნობისათვის ფოთში 15 საბავშვო ბაღი ფუნქციონირებს.